Ватко ве бе, раткма унда. Висац русетчи песве бияк, имас русети унда. Висац процентияни. Ай ге парламентаре би. Окрос сабадоши, окрос еге ве, нима тарици, ро русети унда. Мосахлеба сунда, тависуфлеба. Ძირითადი მოსახლეობისა არის ევროპისკენ მიმართული მიასაჯული. რუსეთს იმიტომ გამოვიყეთ 90 წელს, რომ საქართველოს ევროპის გზა ერჩოს და მომავალ თაობამ ევროპულად ვიცხოვროს. აღარ გვინდა კომუნისტური ცხოვრება. რუსეთი ვიღაც ევრო უდესაც გამტკბარი ქონდა რუსეთი რამდენიმე კაცი, ისე იმას მისტირეს, აი ბავშვობას, ახალგაზრდობას მისტირეს, რუსეთი არ მისტირეს. ეხლანელ თაობას ვერათქმენ ევრო რუსეთი უნდა, ვის რა შეჭირდება. ევროპა უნდა და ევროპული მომავალი უნდა ყველა ახალგაზრდა ჩემშვილებსა და სულსაც. ჯერო განვითარება ევროპული ძლიერია. სამედიცინო აგერ დახმარება თუ რაღაცა დაფინანსება ევროპა გვაფინანსებს. Ramdeni avam tqofia dializiani ag mi ugli qav dializiani saprangetshi gadavaprini euro viza ro arkhonoda me is gadaprina ra damijdeboda evropashi tsasva 10000 dollarebi kho da zan didi shegavatia qolatsis evropashi kho ertate imas gvenia ra tu rusetshi archivat dagbombas amazvet gvashineben tore sva rusetshi ra gvak ra dagchvenia rusetshi ro araferi kar dagchvenia tudi ro iqos gharibashvili shvili da imiti ikaris stavlian da ikani mkurnaleben და იქ ბინებს არ იყიდიან. ცუდი არ არის ევროპა. ევროპა ძლიერია და მეტი დახმარება შემოდის. საქართველოსი ყველაზე მეტი დახმარება შემოდის იქიდან. გვეხმარებიან. როგორ შეიძლება ცხოვრება საქართველოსში ევროპის ნაწილი თუ გავხდებით? განვითარდება საქართველოსაც. თარა თუ ესენი იყვნენ უარესი გავხდებით. ვინც დარჩა მშიერი და მწყურვალი წავიდა და აგერ ევროპაში მუშაობს და ორი კაპიკი მოაგდა არჩენს ოჯახს. Тади რუსეთში რას მოიტან? 18 წელი იქ მუშაობდი, მაგრამ არ მომწონს მაინც. რუსები არიან ღორები. თავის მეზობელი იყო უკრაინა და შეჭამა ხო ხედა? რუსთან ნდობა არ შეიძლება. მე მომხრე ვარ ევროპის, რა თქმა უნდა. თავისუფლება არის უფრო მეტი. მომხრე ვარ, რომ არ იყოს ომი, მაგრამ მინდა ევროპაც. აი ეს ორი მინდა, მაგრამ შვიდობით რომ თუ წავალთ ევროპისკენ, ამაგაზე უკეთესი არაფერი არ არსებობს. ევროპაში თუ მოგვიღებენ, მაგაზე კაი რა უნდა იყოს. ევროკავშირის წევრები გავხდეთ, ხელფასი წარმოება ისა შემოვიდეს, გაკეთეს საქმე, ხალხმა იმუშაოს, სამუშაო ადგილი თუ გამოჩნდა საქართველოს აქედან წავსვლელი არავინ არ არის. ევროპა ახალგაზრდობის და ყველაფრის კარგი რომ არის, მაგას ლაპარა ეგრე რო არ იყოს, ეგრე საქართველოს ძირითადი უმრავლესობა ახალგაზრდობა ევროპაშია დასული. ევროპა ჩავგარეთ და საერთოდ. იქ სადაც ცხოვრება წინარი, სადაც შემოსავალი არის, სადაც არის საშუალება ცხოვრების. იქიდან გამგზავრული ფულით აქ ოჯახებს ინახავენ. ესე იგი კაი ყოფილა. თუ გიკეთებს გზას და იმას შემკულწრულ ძეგლთა მისასვლელს, როგორ გარწმევს? რა ვიცი, პირიქით გეხმარება. ესე იგი პირიქით გამოდის. ხო? გეხმარება რომ შენი ეროვნული შენი რაღაცა უფრო წინ წავიდეს, უფრო მისადგომი იყოს, ხალხის გასაცნობი გახდეს. ის ევროპელი ჩამოდის ზარმაში და ის გადის და ის ნახულობს თუ არა. ჩვენ ახალხა ზარმაშიც ის და საფარაციც ის და ყველაფერი ის. ასე აქ საქართველოს რომ ევროპის ნაწილი გახდეს. გახდეს, ღმერთმა ხელი მოგვიმართოს. სიკეთისკენ გვევლოს. სამ გამოსვლემა აჩვენეს რომ არავითარი პარტიები და არავით ეს სტუდენტებმა გააკეთეს და ყველაფერი ხარში. ხალხის ხარში დგას. ახალგაზრდების იმედი და გქონდეს თუ არა იმათი ბიზნესმენებისა და იმითაი ოლიგარქებისა და იმის მაგათი იმედი ვაფშე სულ არ უნდა გქონდეს. რა უნდა გაკეთდეს ამისთვის რა? აა მოსახლეობა დაუდგეს ერთმანეთს გვერდში რომ ევროპა ევროკავშირში შევიდეთ. არც რუსეთის საქმევითი, არც ევროპის საქმევითი. იქ რო ზიან პარლამენტში, კარგად იფიქრონ, სადაც კარგია, იქაც წავიდეთ, ვიცხოვროთ ჩვენ ცხოვრება. არ ვიცით რა არის ეს ცხოვრება. ეს არის რაღაცა, რა ვიცი, არც ვიცი რა არის ეს. პუტინი არ არის ანდო. ევროპა რატო არის კარგი? მაგას ვამ, სანამ პუტინი მანდარი, ევროპა უკეთესია და პუტინი რო წავა, მე უკვე რუსეთი შეიძლება უკეთესი გახდეს. ნუ ეხლა კარგად ცხოვრობ, ერო ყოველ დღე ზაფხულში ის ჩამოდის აქ. რა ქვია მაგას? ექსკურსიები და აქედან გინახია რომ წასულიყო ექსკურსია სადმე. რა ვიცი, უკეთეს ცხოვრება იქით ალბათ და მაგითო. ამთავრობის ხელში კაი არაფერი, მაგრამ ჩვენ უნდა შევგნათ კაი პირობები, მაგრამ ევროპა რო იყოს, უფრო ევროპის პირობები აქეთ უკეთესია. მე არ მჯერა რომ ამბობენ ევროპა ცუდია, მე არ ფიქრობ ასე.
კეთესი არა ევროპას ევროპის პირობები ესე რა ვთქვათ იმას არ მოწეს მაგრამ ჩვენ ხალხს მოწეს ხალხს გვინდა რომ უკეთესად ცხოვრობენ იქ ხალხი და ამათ არ უნდათ თავრობას არ უნდათ მე რო რა მეიყოს ეს გეიქცევენი თუ მოსკოვში წავლენ მოსკოვში შეანი არიან ისინი Titan icibe, Titan milyarderi bir yer yer. Avrupa şey, mesleği bir kaya da umuşa var, metge buluş, bir de umuşa. Ես սպասի, եկսասի 1000 դոլարի, լավ։ Ռուսաներებისთვის Եվրոպაში როგორი ცხოვრება? Ну, я უკეთესი იქნება, რა თქმა უნდა. Თავში შეიძლება ნახავში, ნახევარი ხალხი ციერი არის. Ahar gazevi rasası çöve nisi misakmı. Ben misakmı şu ver verevi genel sal. Natkam yeri seni mekvare o mosti mekva mekva ara. Muşu takı tavizçkvazer ogor sundat çöze imisakmı.